დღეს ცოტა ხანგრძლივი ვიდეო გამოვა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცეები გვაქვს, ახლები, ძალიან ბევრი მარაკი შეივსო, რაც არ გქონდა. მოკლედ, აი ესეთი პროჟექტორები 30 ლარიანები გვაქვს, მოკლედ, წყალგამძლეები მანქანის, ბუებიც დაგვემატა, რაოდენობაში არ ქონდა, ბუებიც არის. ასევე აი ეს ორმაგი სკოჩი ძალიან კარგი ხარისხის საწვიმებზე მიაქვთ ხოლმე, გარე გამოყენებისაც არის, ესეც გვაქვს. აი ეს მარტო თოკებიც გვაქვს საბურავის აღმდგენის, ასევე ნათურების ყველანაირი ნათურა დაგვემატა თითქმის, აი ესეთი, აი დავზუმავ, გაჩვენებთ, აი ესეთი პატარა პრიბორების ნათურებიც გვაქვს. კიდე აი ეს ფანრები, ვისი ნომერიც მიწერია, დაურეკავ აუცილებლად, რომ ჩამოვიდა, აი ნახეთ. აი ესეთი ფანრები, 12 ლარიანები, რკინისები, ესენიც გვაქვს მარაგში, მოკლედ შეგიძლიათ მოხვიდეთ, შეიძინოთ. ასევე მინის საწმენდების ზომები მაგალითად არ ქონდა ძალიან ბევრი ზომა და ეხლა გვაქვს ეს 10 ლარიანები. ასევე აი ეს უამრავი ავტომოვლის ხსნარები, აი ნახეთ, ფლამინგოები, ძრავის, ფარის, ყველაფრის საწმენდი საპრიალებელი, ასევე ტორპედოს აი ეს იაფიანი საპრიალებელი, ეს 8 ლარიყის ესენიც გვაქვს. ასევე ფლამინგოები, აი ეს ბაბონის სუნით პატარა საპრიალებელი ხარისხიანი ესენიც გვაქვს. საბურავი ჩვენი პოპულარული საპრიალებელი, სასაშავებელი გვაქვს, ესეც მარაგში მოკლედ უკვე. ასევე აი ეს ქანჩები 19 და 21-ს დაგვემატა, ბიუჯეტური სიდენის საპრიალებელიც დაგვემატა და განახებთ კიდე ცველებსაც, აი ცველები გვაქვს თითქმის ყველა. 3 ლარიდან იწყება შეკვრის ფასი 6 ლარამდე. აი ესენი კაი ხარისხები 6 ღის, აი ეს არის საშუალო ხარისხები ღის 3 ლარი, ერთი ბაჭკა. ასევე დაგვემატა ეს 10 ლარი ღის ერთი ბაჭკა, ეს დიდი მცველები, თუ ვინმეს გაქვთ და ვერ შოულობთ, მაქვს მოკლედ მაღაზიაში, ასევე საბურავის აღმდგენები, მანომეტრები, აი ესეთი კარგი ბრელოკები, ნახეთ. ეს ღის 5 ლარი, დანარჩენი 3 ლარი ღის ყველა. აი ეს აპორნები 3 ლარიანები, ეს უტრიალებს. აი ეს მზის პანელზე მომუშავე სატრიალებლები, ასევე საფერფლეები ჩვენი ცნობილი ტილო. მოკლედ, ყველაფერი დაგვემატა, შეივსო მარაგები, წერტილს 121 ნომერში ჩვენი მაღაზია, ასევე მიწოდება გვაქვს მთელი საქართველოს მასშტაბით.